Thank you so much. From პროექტი დასაწყისში ჩვენ გვჯეროდა და ამ წლების განმავლობაში ეს რწმენა კიდევ უფრო ძლიერდებოდა რომ ამბიციური მიზანი აღმოფხრათ რომელიმე დაავადება და თანაც მივიღოთ მოწინავე ქვეყნის სტატუსი ერთის მხრივ არის უდიდესი პატივი მეორეს მხრივ კი დიდი ტვირთი და პასუხისგებლობა რომელიც შეიძლება მხოლოდ გუნდური მუშაობით ატარო არ არსებობს მხოლოდ ერთი ინსტიტუცია ან ერთი ადამიანი რომელიც შეძლებდა ამ ყველაფრის მარტო გაკეთებას პროექტის წარმატებას რამდენიმე მთავარი ფაქტორი განაპირობებს პოლიტიკური ნება ექიმების მეცნიერების და არასამთავრობო ორგანიზაციების ძლიერი გუნდი. ყველაზე მთავარი პირობა კი საერთაშორისო ორგანიზაციებთან წარმატებული პარტნიორობაა. მოწინავე ქვეყნის სტატუსის მიღება, რა თქმა უნდა, ამაღელვებელია. დიდი პატივია და ამავდროულად დიდი პასუხისგებლობა, რომ კიდევ უფრო წარმატებული გავხადოთ პროგრამა და მივახციოთ ჩვენს მთავარ მიზნებს. ჩემთვის დიდი პატივია წარმოვადგენდე ღვიძლის დაავადებების საერთაშორისო ფონდს. ჩვენ აქ ვიმყოფებით, რათა გადავცეთ საქართველოს ჯილდო და მივანიჭოთ მოწირავე ქვეყნის სტატუსი იმ რეალობად ქცეული საქმისთვის, რაზეც სულ რამდენიმე თვის წინ მხოლოდ ოცნება შეგვეძლო. საქართველო არის კარგი მაგალითი სხვა ქვეყნებისთვის, მათ შორის ჩემი სამშობლოსთვის, იტალიისთვის, ცე ჰეპატიტთან ბრძოლის მიმართულებით. გასაოცარი პარტნიორობაა სახელისუფლებო ინსტიტუციებს, ფარმაცევტულ კომპანიებსა და სხვა მხარდამჭერ ორგანიზაციებს შორის. ღვიძლის დაავადებების საერთაშორისო ფონდი გადასცემს საქართველოს მოწინავე ქვეყნის სტატუსს და მხარეებს შორის ფორმდება მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს ვირუსული ჰეპატიტების ელიმინაციის ეროვნული პროგრამების თაობაზე პარტნიორი ქვეყნებისთვის ინფორმაციის გაზიარებასა და საუკეთესო პრაქტიკის გაცნობას. ჩვენ გვაქვს გლობალური მისია და პასუხისმგებლობა ვიმუშაოთ სხვადასხვა ქვეყანასთან. 2013 წელს, როდესაც საქართველოში მიგვიწვიეს, იყო სერიოზული პრობლემა ცე ჰეპატიტთან მიმართებაში. იმ დროისთვის დაავადების დამარცხება მხოლოდ ოცნება იყო. ჩვენ დავინახეთ, რომ ქვეყანაში არსებობდა ძლიერი ინსტიტუციები: ჯანდაცვის სამინისტრო, კლინიცისტების ძლიერი გუნდი, არასამთავრობო ორგანიზაციები და, რაც მთავარია, ხალხზე ზრუნვის რეალური სურვილი. საქართველო იყო სწორი ადგილი ამ უნიკალური პროექტის დასაწყებად. დიდი როლი ითამაშა დაავადებათა კონტროლის ცენტრის ეროვნულმა და ადგილობრივმა ოფისებმა. ქვეყანაში იყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა პროექტის განსახორციელებლად. ამ ყველაფრის გათვალისწინებით საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად 2015 წელს დაიწყეთ ეს უნიკალური პროექტი. დღეს საქართველო არის მაგალითი სხვა ქვეყნებისთვის. ჩვენ მივდივართ მთავარი მიზნისკენ: მოსახლეობის 90% განიკურნოს ცე ჰეპატიტისგან. ამ პროგრამამ არაერთი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა და გააუმჯობესა მათი ცხოვრების ხარისხი. ამერიკის მთავრობისა და დაავადებათა კონტროლის ცენტრისთვის დიდი პატივი ავიღოთ ამ უდიდესი პროექტის პარტნიორები.